აქ რა თქმა უნდა პირველ რიგში უნდა იყოს ივანიშვილის ინფრასტრუქტურა, ხო? სამი-ოთხი ადამიანი, რომლის საშუალებითაც კომუნიცირებს გარე და შიდა სამყაროსთან და ყველამ ძალიან კარგად იცის ვინ არიან ეს ადამიანები. ეს პერსონალური ესა ანტურაჟი. მეორე უნდა იყოს აუცილებლად ფინანსური სპონსორები. ეს არის ხშირ შემთხვევაში კორუფციაში ჩართული სისტემური ბიზნესები, რომლებიც ფაქტობრივად, კი არა და დღეს რეჟიმის სპონსორები არიან. ეს არის უმსხვილესი, ესე ვთქვათ, ოლიგარქები, პატარა მცირე ოლიგარქები, რომლებიც სისტემურად კორუფციულ სქემებში არიან ჩართულები და ისინი არიან რეჟიმის სპონსორები. მესამე, ეს რა თქმა უნდა იყოს პროპაგანდისტული მანქანები. ეს არ არის ერთი, ეს არის ორი, სამი, აი ეს პროპაგანდისტული მანქანები, რომლებიც არაფრით არ განსხვავდებიან იმ ნიღბიანი ადამიანებისგან, რომლებიც ძალადობენ ყოველდღიურად ქუჩაში რიგით მოქალაქეებზე, უდანაშაულო ადამიანებზე. და მეოთხე, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ის ფორმალური სახელისუფლებო ინსტიტუტების ხელმძღვანელები, რომლებიც დღეს ფაქტობრივად იმის მაგივრად, რომ ემსახურებოდნენ სახელმწიფოს და ასრულებდნენ იმ მანდატს, რომელიც მათ ეკუთვნით, ასრულებენ ერთი პარტიის ან ერთი კონკრეტული ადამიანის მოვალეობას. ოთხი სფეროა, ოთხი განზომილება. ამ ოთხი სფეროს დასანქცირების შემთხვევაში იქნება იძულებული გახდება ივანიშვილი დანიშნოს არჩევნები. ამ ოთხი განზომილებიდან სამ-სამი ადამიანი რო ამოირჩეს, დამთავრებულია.